ახალგაზრდა თამამი და მაგრამ მაშინ სი თამამი იჯებოდა ფათ ინტერო იყო რატკორი ორგანიზაცია რომელიც ყველაფერი დაზონებდა ფალს იმას ვინც უახლოვდებოდა კილომეტრზე უცხოდას თამამი ვიღარი თავი და მიიღე მოხარი აი მე წიგნის ფათმა გიდია საფრანგეთიდან და რომ დახვა თვითონ ფარც აიღებს და მიწევეთ მისი და რა გავხდა თქო ხალხა ეხლა და დაბრუნდა უკან ამიდა იერია სასმროში და ჩავიდა რა ბატარეთი ციგნი მომწრო ციგნი ამ ხალხით ეხლა დიბატონ აი აქ ხალხი ციგნი დაზრობა ეხლა დასვენდით რა უჭირდა ჩვენ ციგნი დასაკითხოთ მოსკოვში ჩავდიოდი იყო ცივიში არის ала ну цеги ой не сообщи шапеде адептами э там амуа бунега ай тебе симпатиури хэфри богарц гаус хэфри богарди аби дедин сафиобне раньше холода касабланка флустас исе აი პირველი ასეთი პირველი ასეთი მიმდე პოშის გამოცემა იყო და კამიუგას მუსიგარეთი აღბადინის სიგარეთი როლოას პიროვა და აი ეს ვატენი ასე და გამი აი ამან მომხილა პირველად ეს ხო პირველი მიახლოება ისე არ დაახლოებისთან საინტერესო თემი ჩემო მეთქილი ფიქრი იმავე წელს საბოლოო სამიტები თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში საკავშირო კონფერენციაზე გამოვიდა თემა ასეთი იყო ამილ და დოსტოევსკი მე პერმოცნადა მეცილია მაგრამ ძალიან მიხარია რომ აგარი ვიყავით იგი ასკამიისტესი არ დოსტოევსკი ახალგანო თუ ინდი მაშინ გამოვიდა სპერი და ჯერ ამილიცა მე დოსტოევსკი ცალკე და მე ეს ერთ ხატურია და არ საფერი წამეკითხავს კამიუზე ნუ დოსტოევსკი კაი არის ნუ აი ასე თუ ის და ერთ თემას თომსულიარი მოსკოვიდან სტუდენტები ლენინგრადიდან და როგორ მოაცხადებს რომ აი ხა გამოვა ეს და წაიკითხავს ხსენებას თემაზე კამიუ კი დოსტოევსკი ნახვარი და ბაზი ადგა მე არ მიგონა მე კამიუ არა რომ წერალი არა ფოტოა რამდენი წერილი ხარ. და გავიდა ნახვარი და მე ჩამოსული სტუმრები მოსკოვიდან მინიგადიდან. და რუსეთის ფაგალატები და. მე ბანკეტი რომ დავთავდა, თქვენი კითხე რა იყო და რა ხედით ის. ჩვენ რო გავიგო იქ ჩვენა პროფესორებმა და მასწავლებლებმა რო ჩვენ დაესწარით ლექს მოხსენებას კამიუ და დოსტოევსკი აი ამაზე მოხდება მარტო ამაზე რომ და არავდექი და არ წამოვიდი. და ერთი იყო გუმარეობა, მაგრამ საქართველოს მაინც იყო გარკვეული თავისუფლება, ოღონ რაღაც აკეთებდა, რომ მე დაიწყეს ხელწონი, რომ ჩვენ არ ვაწერინებდნენ და აი ყარ პროგრამას ამოვიდა შეგახული და რომ მოვიდა ეს თავისუფლება და როცა თურმე შეიძლება ბეჭ და აღმოსავლო არავის არაფერი არა. უბრალოდ ასე იძახდნენ, რომ ყარ მაგრამ ვერ ბეჭდა. ოღონ რამე კარგი დაგეწერა იბერტებოდა. 64 წელს ვამთავრე გუმარლის და დიპლომა დაიჭირა კამილის ფარმი ჯგუფი იყო ჩვენი, კამიუს მოვალა სტუმარი. როგორც დავიცარი დიპლომი და 68-ში უნივერსიტეტის ინჟინერ იყო, 70 წლისთავი გამოვიდა ალმანახი უნივერსიტეტისა პირველი საიუბილეო მათ შეკრება ყველა ვიცას თუ ოდესმე რამე დაუბეჭდია ამ ალმანახში და ჩემი კამიუს დაიბეჭდა ბესურ რენტი გახსოვთ შეიძლება ეს ფორმა ერთ ახალგაზრდები ხართ უკვე არის მე მე საერთოდ შეასრულა და ბესურ რენტი იყო და ბესურ რენტი იყო ცნობილი ძალიან კრიტიკოსი მას საბჭოთა კრიტიკოსი არა ბესურ რენტი არ იცოდა იმიტომ რომ ვერ კამიო ამიტომ როცა იკითხა რომ ვინ არის ჟანბერ კამიო რომ მიუტანეს ახალგაზრდა სტუდენტი იყოს ასპირანტი იყო რომ შეგო მიუტანეს და ვინ არის კამიო კითხა რეზო მიშალაძე რეზო მიშალაძე ანუ ახალი რეზო მიშალაძე რეზო მიშალაძე არის კიდევ მე რეგახტი რეზო მიშალაძე
გაშენდა კარგი ბიჭი იყო. ხო და აი ყველანი კარგი ბიჭი იყო. მერე ცხოვრება მაგოთ. და რეზონანს ხარო, რეზონანსა მე ამათინაც ხოლმე ეს ვიტონდა კომუნისტი პარტიისა და კომპარტიის წევრია, მოწინავე პროგრესული წევრი და ოთვასეო ალბათ. დაი ბერტა და აი ერთი თვის წინ ტელევიზიაში ვიყავი და შახრაზარი გივი იყო და გივი მიცხარო. ასე ჯოშო. ჩვენ არიციო რომ ჩვენ მოსკოვიდან ციცი დაგიქნია სასტიკაცო. რაზე მოხარი და აი ამ კამილის თაგმაზე. ხოთხარ ახამდე არა და დამამიწოდე ხარ ახსენ და თაგმაზე რა რო ტელევიზიაში და ციცი დაგიქნიეს მოსკოვი. ვინ გაბედა რომ თუ რუსულად არ იყო თარმინი. ქართულად არ შეიძლება აჩვენეთ ასე. ამე აჩემასახი ტრაბახი ხანახმა შეიძლება. თამასას ატრაბახო ხო? ო პირველი თარგმანი კამილისი საბჭოთა კავშირში, საქართველოსში გამოქვეყნდა კამილი და ესე ხო? შეიძლება მე თქვა მე რეჩოვი სოციალისტურ ბანაკში. აი ასაც ხო სამუდა ეს ფრაგემენტ გაიგეთ და დაწერეთ რა ციგნია ლა ჟორჟი 300 პეიდი 300 დოლარი ასე თქვი გამოვიდა იქ ეწერა ერთ მასტუდენტმა ამან და ამან წაიკითხა ან როგორ სამკაფეში და ქარდის მიღმა კინის ფადითმა პაკავინზო ლაპარაკობდა. ასე რომ ასე იყო და ხო ბოლოს ზედაკამეთ ურთიერთობაზე რა ერთ ჟურნალისტთან ისე მიხუმრე რომ ჩემი ბიოგრაფია მეკითხება 163 წელს. თორსა პირველად შეხვდი კამილს. გადახურეს უბრალოდ. ჰა, რაიდა? ჩამიერ მიმინებაში თარიში, ჩვენ გეკუთვნის. და პარიში ვერ გააკვირდა ფერანის. ყველანი კარიერა. მაგრამ ამ ბიუროსავეთის 68 წელს პირველი სასწავლებლის მაშინ ვებს მადა უკეთა. პარიში ასე აღმოდაც აჯეკით ადი არ გამოდიოდა. და დარჩი. და და ამ საფრია ჩავედი პარიზში და ლიონის ბიბლიოთეკაში მაგ შეხვედრა პიერ პეჟიუ ფრანგი მწერალი რომლის თქო თარმი ლათი შახვეს პატარა შახვეს და მე და პიერ პეჟიუ ლიონის ბიბლიოთეკაში მეორე ბიბლიოთეკა მოწურობით სიდიდით ასე რომ აკეთებ არ ესმის ხომ არა ხო ბუკლეტია, უგულისხმობა ლიონის ბიბლიოთეკა უშვებს ალმანახს და ალმანახი მაჩვენე, სადაც იქარი რომ იქნება შეხვედრა, ბრანგი წერალი ჩვენი პიერ პეჟუ და მისი ორეული სკიმეტრინას ხოთა რომ ლეკრივენ ეს ონ დუბლ წერალი და მისი ორეული. მე ისე წარმოყავდი, შეხვედრა რომ გამოვიდა არა პეჟუ და ჟორჟი, არამედ ჟორჟი და პეჟუ. და თავბაცვი სადაფეები მეთქი რაც არის არის ა კაცერივა და აქტივი ქართველი ვიცი რა. და იქეცერა რომ აი ეს პირველი ფრაზა. ბატონ მაგათი მოსეე ჯორჯიდაშვილის ბიოგრაფია იწყება 1963 წელს. ხო რა ისტორიკოსებმა ნახო. ხო? ჩემი ბიოგრაფია იწყება 1953 წელს. ანუ გავყიდეთ ხასანი, ჩემი საკითხი. აი წერია 1900 რა გაიგეს ისტორიკოსებმა და კვლევარებმა ლიტერატურის. რომელიც დაიბადა ბატონი გიორგი ეგრაშვილი. აი ესე იყო ჩვენ და ეხლა აი რატო თქვი რომ 50 წელი კამილის. ძალიან გამაწვა, ძალიან მოწყალა 50 წელი. ძალიან, იმდანაც რომ ბანაჩენ ეოლოგი იყო мама, ჩემი. და ამას არ ვიგონებ, მე ნოველას არ ვწერ. ერთხელ სტუმრე თავის მეგობრებს უფრაზე უთხრა და მე გავიგონე. მეღაცახინა რომ ვიღაც ალბერ კამიუ კაგი მწერალი ყოფილა გამიგიჟა შვილი. გაუცხოვდა ჩვენგან. აი ამ გაუცხოებამ ესე იგი უცხოა დაუგიდა და აზროვია რომ აი გაუცხოვდა ესე იგი ასე ხდება ხოლმე და ბოვარიზმი არის ესეთი ამფოთქობა ბოვარიზმი როცა ის რეალობა ფიქცია უფრო რეალობად მიგაჩნია ვიდრე ის რეალობა რომელშიც ხარ აი მადამ ბოვარიდან წამოვიდა ციგნების სამყარო ну ла говорит мне кстати а вот он базовый приезжахья мы цай да вот он говорит что говорит зри а ну магра ведь эти где мы гадили я себе эти не беру вообще и сейчас только вижу была цигне без гадили вот да а я что мама мама амазе
amaz etkileniyor. Şimdi ne olsun zaten son zararız. Ami, sen kavuş sorda var. Ama işte ne olur mesela davet mi var? Yani rahat işte muhtarı rahat. Rahat şey bitsin. Yani da sen mi etkileniyor? Bu be, es antigini enigmiz. İrveli enigmas katavoluyor. Etkileniyor. Frangoli. Ay sabit training tarnele biz evini golis da sahnele vada tarba da tanjarom sustu sit ama ona ko im sitan şomeli sit kavus kalmış. Etrange utro utio bi amun zaniyam na trai kutro sigini zaniyam da şefi de kamiyu şivam. Amos meins nüansuri ganz klar, ich komme zu bis vor, und so vor. Geht nur gut raus. Und rein geht's mal, wenn wir Orte, wenn wir da am Tore, gut so zu dir. Es ist so wie Daniel Nachnobia. Es ist so, hast du es nicht zu uns vor. Ragaza, schäle, ragaza, chidi, Çinlagani araca kafiri argaibaz. An Erson maçta. Nu gmiri, gmiri kolandı gmiri, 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 tavarı gmiri. Vinme Mersos'ta. Merso var ya. Sen interesu ya, tiran. Dalyan belir ama. Ezarın tigini mahe. Rokort Hamlet'i yandoz. Tiyatri mahe'ya. Այսը թիցքի շոլածը գինի մախիա, ռոմոնսած ծերալի ուգերս, թենած աղան ասետի ծիգնելի, գիտխոս, ոտա գազլով չեն արջևանի սաշվալ է բաս, այր չի է, ռոմել խարել դատգելի, այամ պերսոնաժիս, թու ամ պերսոնաժիս, աղած նո Negatsiyan, kami usan misim oksene basota niçir, binme Jean Paul Sartre, kasa binme kuari parlamitit, da isers von kitxoa, ari kori tavi suplebi şefedre. Atori tavi suplebis, tam kitxoli tavi suplebis. Kori kitxoli tavi suplebi, tavi suşunagani gantro bi, şunagani peyzavi, sulieri, tuteba akhal sampavos. Da tuteba şecere va, İrani kit falan sayılır. Raz görünür bat tekst. Yani onlar öyle tekst anlaşıyorlar. Raz görünür bat tekst. Raz görünür bat mevzu. Raz görünür bat uçsu. Uçsu mu? Ay Rusluyu tarbana bir pastaron arias emigrant var tarbana sabra geçiyor Rusma emigrant var. Arı çuçoy. Ama ben kasi aşkıyla bat pastaron eminda çuçoy eminda. Zeyrat darçı var. Yani me tuhaf. Neram imajniya. Mersa, ama ne çaldı biz? Kad, alev şey hirsi ya, pro uçsun bi, tu uçsa. Spasoriz, vod kamyon yıko uzdat fratlı, zodesat, atera, da gama okuyana, ormuz da ortayız, gama okuyana, Parisi, espatara broşura, revolt kumbara ise ipet kada, gama suliz dridan ve dremde, da vide vasa ikneba, kritikosebi, literatúris, historikosebi, námetro sápne echeba, klasikos, kamiu, že da asi ja učodebe, mioce sa augunic klasikos, ktorá gáva drudez, mioce sa augunic mošodeba. Teda všetko klasikos. Prinsič mi tam, interpreti reba, achsna, veľa stavi si je, da, es tragi, profesionálevi, magam, itveli, tavi si jazri učteba, da randene kitkojice, این دریم اینترپتاسیون، دامات بکتی امبار دارم. منم که تخمی چه میگویه دیشب ساکت، به ما میگویی سیس. ایت صلی، گاوشی، صوره بیز مزاده داد. تو شب تبدیل کیت خد، راوند داد. منم که تخمی میارم که راوند داد. از استراگونس، فتات سپاگ میره آناتان دان گدو، گدوس ما بودیشی، آرت پنده پارتی، پارتی تماشای دست صلی میارم که کیت خد. Tura mes geti koyan, ikne mi etsin tıkat. Efa Ferrari, Beketi, Beketi yada Maraşer'e matla çağırıcı. Dolu
ამ გოდოზე ხო რაც გოდო სენაზე გამოვიდა იმის შემდეგ არის რა არის გოდო ვინ არის გოდო ჩექმებია გოდო მხსნელია მესია ღმერთია თანაც ბეკეთმა ასე გაიხმურა გოდრო შეიძლება ისე პირველი ნიშნა არის ღმერთთან ღმერთი ღმერთი მოსნა მოვიდეს და მოდა ეხლა დაიდგა პარიზში სპექტაკლი გოდო მოვიდა არა გოდო მოვიდა და უნდა ყოფილიყო მე აქამდე რა არის და რა იყო და რა გამიყვიდა აი მოვიდა გოდო ხსნელი ერთი მოვიდა და რა უქენით დავაძა აი მოვიდა გოდო და არაფერი არ ხსნა გოდოც მოვიდა და ვიღაცას ელოდება დაძდა და მეც ველოდები ვიღაცას ყველანი ვიღაცას ველოდება საკუთარი თავი რაღაც არ ყოფნის ვიღაც სხვა და თანაც ცოტათ მიჭირს ვიღაც უნდა მოვიდეს და არ მოდის არ არის აი ეს უკვე და აი ღმერთი გახსენებაზე მოვიდა მერცო კამიონი კონდა სურვილი რომ კომენტარები გაეკეთებინა რომანისტვის. წინა სიტყვების მაგვარი რაღაც დაერთო. კონდა ეს სურვილი და ამ წერდა მას გრენიეს თავის მასტაროდოს ადამიანს რაც დიდ პატივს ეძებდა რომ რომანმაც ძალიან ბევრი გააკეთა შეიძლება დიდი კარდინალური როლი თამაშა კამიონ იმაში რომ კამიონ გახდა კამიონ მას წერდა რომ მე მინდა მაგრამ მე ეთქვა იფიქრა რომ არ გამოვიდოდა ეს აქ და კამიონს ახსნილი არ იქნებოდა სწორი და კამიონს მიხვდა და არავითარ არქივს რომ არავითარი კომენტარები აი ბატონო ერთო არის თქვენ ისაუბრეთ და მე იფიქრეთ ვინ არის მერცო რამდენს გაქვთ დაგითხოთ მაინტერესო ძალიან თქო კამიონს უცხო მერცო პირველ ნაწილში ძალიან ხშირად იბანს ხელებს და რაჟესტი არაფერი ისე არის წერება ადამიანის მეტეს კამიონს თელი ეს ნაწარმოები არის ერთი დიდი ენიგმა სადაც არის ცირემ-ცირე უფრო ენიგმები ყველა ფეხის ნაბიჯზე იმდა შეერდე და ფიცე უკან წამოხვიდე ესე ესე ანტიკური სიმძნია რომ თუკი ახალწინის აიღებ და ორმოზამი არცე გვერდზე რაღაც გამოხრუჭდება ტვინი და რაღაცა შეეჯახება გაუგებას გუნდოვანს გავძლე კითხვა იმიტომ 150-ზე ან 160-ზე გაიხსნება ის ამოცანა ის გამოცანა რაც იყო ჩადებული და რაც ჩვენ მოგეჩვენა დაუძლებლად და გაუგებრად თუ არა ასოხი მოძებნე ამავე მწერლის სხვა წიგნებში თუ იქაც ვერ მოძებნი მაშინ მოძებნე სხვა მწერლების სხვა წიგნებში. ზეგ რა გამოდის? ეს ერთი და ამიტომ ჩვენ მეც ყველანი შიშით ვახლოვდებით ახალ წიგნს, ახალ მწერალს. ანუ უკვე ჯერ საფრანგეთში წერდნენ, რომ კრიტიკოსები გვაშინებდნენ. რომ კრიტიკას ვერ წაიკითხავ. Ну, რაფერს ვერ გაიგებ ეს ემატება, ჯობია ამიტომ პირდაპირ წინთან იყიდები. და კრიტიკოსი ცოტა მეტიშები არიან და იმაზე კი აწერენ. კრიტიკოს გაიგეთ, ვინ არის კრიტიკოსი, მიხვდები, მაგრამ წერას ვერ გაიგე. და აი მაგრამ ნეტარე ავგუსტინე წერს, რომ ნუ შეშინდებითო, ნუ დაიწყეთ რაღაც ყველაფრის, აი ეს რაღაც მეტაფორად ნუ მიიჩნეთ. შეიძლება ბუკვალური მნიშვნელობით პირდაპირ მნიშვნელობით გაიგეთ, ნუ გეშინიათ. ანუ ზოგიერთი ისეა, რომ რაღაცა ისეა გაშინებული კითხვა ძალიან რთული საქმე გახდა კითხვა. ძალიან რთული საქმე. ნუ კითხვა შემოხნედება. ფრანგები წერა, ფრანგი წერა. რომ არის ნაიური კითხვები და არის შეტყნილი ტვინის კითხვები. აი ჩვენ აქ შეტყნილი ტვინის ესე გამიჯერებთ ასე ადგილად. ჩვენ არ გვინდა ფუკალური კითხვა, არ გვინდა
შეგვიდა ანაგოგიური კითხვა. ანაგოგიური კითხვა არის, თორსა ზედაპირზე ცურვა არ გვაყოფილებს. სიღრმეში გინდა ჩავდეთ და იქ გავიგოთ რა არის დი თქმული და რა არის ნონგი უთქმელი, არ თქმული. აი გაინტერესებს, იცით როგორც იაპონიის მე-13 კლასი არის, როგორც ბახში კიოტოს ბახში არის და 13 ლოდი არენას აღის არის და მოედანზე 13 ლოდი. უული გაშენო და 12 ხედა მხოლოდ ყველა წერტილი და მე-13 არ ჩანს. რომელიღაც ხო არ ჩანს. არა, ადამიანი როგორი ანდამაიც მე-13-ს ანახვა უნდა. აგერ 12-ია, დაგვაყოფებდი ხო ხედა? არა, აი ეს ის უნდა. ის მე-13-ა რომელიც იმალება. ასე ათადან ბაბადან ანამეთ ის ხილი მოუნდათ რომელიც აღწალული იყო. ისო და რო არ ეთქვა, ბავშვი არ მოსხა რომ შილო არ დაადგა მას ხელი, ცხელია და გეზულო არც მოიფიქრეს რომ დაადგოს, მაგრამ რო ეთქინა მიიხედა თუ არა, წამშვე დაადეს რომ ნახოს რა არის ცხელი. ნუ მე არ დაადგეს. მაგრამ ჯობია მიუშვა და გამოცხადა დაადგეს. ნუ ეთქვი. ახლა ის ვერსო თვითონ სათაური მეცანზე დაიწყებდა. ეს სათაური ცნობილია ფრანგულ ლიტერატურაში, ფრანგულ პოეზიაში, თუ უკავშირდება ძალიან დიდ გვარს. დიდ პოეტს, ჩვენს ერთ-ერთ საყვარელ პოეტს, და გადავთვლიდი ჩაბიძის საყვარელ პოეტს. შენის ფილმე შარლ ბოდლერ. შარლ ბოდლერ. იყო შარლ ბოდლერი, რა? წარედან ეტარე და ასე შემდეგ. და ხოგევარ ძამია ბოდლერს, ანუ სამბოდლერს აჩერებდა, ცოტა ნასვამიდა და აჩერებდა და ვიზგევარ ძამია ცოტა. ეს მე ვიცი, ნუ თუ მოხდება. ვიზგევარ ძამია თუმცა. ახლა გალათინანი რომ გეკითხება ვიზგევარ, ეს იგი შენ იცი რა ამის პასუხი აქვს. იმან იცი ვის უნდა რომ გავდეს, მაგრამ როგორ უცხო ახლა რომ რაღაცა და დამცინოს გავაგებო ვიცი და არა ბატონო გალათინე თქვენ არავის არ გეხართ, არავინ არ გავთ თქვენ. აი ძამია არ გინდა ვიზგევარ ძამია, დაგებოდა ასე. გადაგვდა ასე და აღარ ძალიან მოწმენელი, ძალიან სევდიანი. იდიოდა და მეერე მოხმდებოდა და არგვა ძამია ბოდლეს. აი როგორ ადამიანები ვინარიან და გასვენი თუ როგორ შედავენონე შარ ბოდლებს გავად, სულ არ გავდა ბოდლს. ბოდლი წერი გავდი. ეს საშნელებს სხვანაირია, სხვა არის. აი ბონდებს რაც პოემა მხოლოდ პოემი პროზა და ხელი პატარა ჩანახატი, პროზას ფია ლეთანჟე. აი მე აი ამ ლეთანჟეს ძალიან მოკლეა, წავუძღვარებდი კამიონს ლეთანჟეს. ნუ სხვა შორის ხმა გამახსენდა რომ ლეთანჟე აი ეს ლეტრანჟე ბოდლერი თარმე 1979 წელს მოგონი და დაიბეჭდა გაზეთში 4 და მათ შორის ლეტრანჟე. მე მითხა აი ეს რაღაცა ეს ლეტრანჟე არის დიალოგიზირებული თანახატი. აი შენ გიყვარს ეს შენ ელიგმატიკურო კაცო, უდუმალო ადამიანო. ახალგაზრდა გიყვარს რაღაცა ფული. არა. გიყვარს მშობლები. არა. გიყვარს ქეშმარიტება, როგიცოდე ეპარებოდა. აბა რა გიყვარს? იდუმალო ადამიანო. მე პაუზა და აი ეს მოგულები. აი ეს იქ შოსანი ცხარი. სანი მერსო. ეს ვარ ჩვენ მე ჩვენ რაღაც არინდა არც ფულია, თან ფე გაიზ ფულები მიყვარს. აგერ ორ თუჩი 30 სახეს იღებს. იმიტომ შენი ცვლები როგორი არის ხოლმე თიცვა, მაგრამ შენი ცვლი აი რუბელს ცვლი ისე როგორ შენ გინდა. რუბელი აუხსენე რაღაცა ეს რუბელი. რამდენი რამ არის ხო რაც ისე ჩემო. და ეს ეტრანჟეც ასეთია. პირველი ფრაზა. პირველი ფრაზა. აი რაზა შემაშინა ძალიან. ოდესაც მომიტომრე კამილის თარგმანია. იმიტომ
არ გამოდის. მამა ოჯოგი, მამა ცნობილი. საფრანგეთში არის სპეციალური ლექსიკონი პირველი ფრაზები ნაწარმოებებისა. Просис фраза რომ მე ამ ბოლოს აღმოს ადრე წვევი, ეს საგები არა შეიძლება თავთვიო. Ай слобини фраза, там тебе фраза. Aujourd'hui, maman et moi. Как я сарафиро. Вот, гайулия, у нас там уже не хтеби, ра ари, мне всё индиферен, угрили, погоди, эмоции ганш. Дацни. Адамини, რომელიც წერს, აღწერს და არხსნის, არც თავის გზნობებს, არც იმას გადაცხედავს. ეს არის კონსიანს ნობიერება გადაგდებული სამყაროს შუაში რომელიც ხედავს რა ხდება მის გარშემო მაგრამ არც თუ ისეა საქმე ეგ არის რომ არ უნდა გამიუნდობა და შეიძლება არც თუ ისეა საგან მე ხდები კიდე რომ წაიკითხავ თუნდაც იმ პირველ ნაწილში რეფლექსიის დრო მოდის მეორე ნაწილში მაინც თუ მე შე რაღაცას რაღაცას ხდება და აღმოჩნდა რომ უნარი აქვს რეფლექსიისა განჯის. თუმცა აღმოჩნდა აბსურდი. აბსურდის ადამიანი აბსურდულ სამყაროში სასამართლო პროცესი და კითხვა ჩემზე ამბობენ, ჩემზე ვაკარებობენ. გასაღებრალები. უკაცრი დედისიტილი. შეიძლება მამის პელობას. იმიტომ რომ პროკურორი ჩვენ წარმომადგენელი რომელიც ლაპარაკობს ხალხის სახელით და ასე იყო სიკულს ზომურგის რომ აი ამ გაზეთში ირეშებოდა რომ დღეს ქართველი ხალხის სახელით სიკვდილი დაისაჯა სიცრულეში მოიყვანეს ჩემი სახელით. ესე იგი ვიღაცას იქ მაგამგონს აწყობს რომ კოლექტიური იყოს ეს ცოდვა. არა მარტო ჩემი, არამედ თქვენს გინდათ რომ მე დახვრიტო რათა ეს და ეს. ჩვენი სახელით. ეს ანტიკურობიდან მოდის ის აგამემნონის სიკვდილზე, რაცა კორინთეს მეფე თქვენი ბრალია არგოსის ცხოვრებლებო მე რომ მოვკარი აგამემნონი რომ თქვენ ხმას არ იგებდით. თქვენ სახლებში იყავით გამოკეთილი და არ გესმოდათ პირილი განწირული აგამემნონისა. ესე იგი შემოიყვანს თავის ცოდვას აზიარებს, მაგრამ განაწილება ხდება ცოდვის. აი მას აკეთებენ. მე გერმე კითხები რომ თქვენ არის ჩვენი სახელით ხდება. აი ესეთი ბოროტება, რასაც ქვია საზოგადოების შურის ძიება ადამიანზე. იმან მოკლა და მეც კლავ. სანაროა დეტალიონ, არის პირიქვილისაცი. ის კარგი სხვა არის, რა რა მოხდა, როგორ მოხდა, აფექტი იყოს რა შენ იმან კარგი თქვა მოკლა ადამიანი აფექტით. და შენ ინტერ. და ექვსი. შეიძლება ერთი წელი, ორი წელი ყავდეს და ყოველი წამი სიკვდილი გამისთვის. სიკვდილი მიჟივი. ხო რა გიგია, რა ეხლა სხვა. ამერიკაში ეთმობა ექვსი სიკვდილი, სიკვდილი მიჟივი, ეხლა ეხლა დაისაჯა. როგორია ცხოვრება, როცა იცით რომ შენ სიკვდილი გაქვს, მიჟივი და არაფერი იმინას და ნო აუცილებლობა, უცილებლობა სიკვდილისა. რა არა, არა, არა. ყველა ფეხის ნაბიჯი ვიღაცის. არის სიკვდილი. ნუ ჯობია ასე სიცოცხლეს მართლაც უკვე რა გადიხარ, უკვე მგონი როგორც იქნა. შეიძლება ასე არ არის, თან გამოცილება მე არ ამოსწავს. და აი სიკვდილი, სიკვდილი და ეს ოჯოგი მამა მერსოსგან როიცი ასეთია მერსო როგორიც არის და დაუჯერე ამას შენ ზედაპირულად მიუდეთ რაღაცა მამამ გეხამუშება მერსოსგან მამამ აი თარმე დედი გოსუს ხა აი ინგლისურის თარგმანშია ეგ მაზა ერთი თარგმანში და მეორეში მამა და ამჯობინეს რეიტინგი იყო მამ ესე იგი მამა მერსოს გან мама, ასეთი ნაზი და სათუცია და მერსო და მერე მიდის და ყავას თხო, კაცო დედის ყოფოსთან, ხო?
სიგარეთს ეწევი კედის კუბოსთან და როცა გეუნებიან რომ აღდით სახურავს ბოლო ჩვენი არა მერე აახსენებენ ამას და ამის გამო და მიუჟიან თავის მოკვეთას გიგოტინაზე ამის გამო და არა ვიღაც არაბის ყველობისთვის ალჟირში ისტორიას არ ახსოვს რომ ფრანგი მოეკლა მე აჟერმა მითხრა აფრანგეთში წერალ აჟერმა მე რა ამას ამბე არა იყო მაგრამ არ არის პიენა ანუ აჟერები ფრანგი არაბის ყველობის არ პროცესი ეგ დაიკითხეთ ისე სად არის არაბი ვინ ლაპარაკობს არაბზე ვინ ეკითხება რა ერთი კითხეს რომ რატო მოკარი აკოსტის ვარ ეს ის გამო მერსონ მართალი ამბობს მართლს მერსონ მართალი მართალი კაცებს არ უნდა რომ იცხოვროს არ უნდა იცხოვროს უნდა იცხოვროს სიმართლეში აი ბოლოს გამოჩნდა რა არის ეს მერსო სიმართლე, როდესაც ფინალური სცენა და როცა მოვან საპატიმროს ციხის მღვდელი და ეთქვის რომ მოვიდა დრო მერცისკენ აიხედო და მოინანიო ცოდვა რომ თავარი ორი ცნება ცოდვა და მონანიება მერსოს არც ცოდვა იცის და არა განცდა არც მონანიება თუ ცოდვა არის მონანიებაც არის მაგრამ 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 ის სულ მაგრამ არის კამიუს ეს ცხო არის სულ მაგრამ თუმცა უცებ გახსენდებს აი ხელის დაბანაზე რო ვთქვი რა უნდა კამიუ რატო აკეთებს ასე რატო დაჟინებით რომ მე სულ ხელი გადაიბანა მე სულ გახსენდეთ ერთი ადამიანი რომაც ხელი გადაიბანა ბიბლიიდან პილატე რა და მე მოიშორა ცოდვა ისოდა ხდებოდა სხვა ვიღაცა იყო ის მათრიდი რომელიც მიუყანეს რომელს თქვა რომ აი ეს ნაბობ ადამიანი კეთილიაო ხო ხედავ რა გიხნეს გირგინი დაგადგეს თავს ქცემეს გემეს ფანჯეს აი მანე და კიდევ დააწყით მე ხლოპები ამას მასტერი მარგარიტა გამახსენდა არა ეს მე ჩვენი ცხოვრება ეს არის ინსენსებია შემოიყვანდები ეხლა რას ვიტყვიო ესენიო კეთილები არიანო და იეღოვა გარაცინი ეუნება კეთილები არიან კიდე გაიყვანეთ და ცემეთ გაიყვანეთ ცემეთ შემოიყვანეთ და კეთილები არიანო კეთილები არიან მაგრამ არიციან რომ კეთილები არიან ბულგაკოვი პრემტე რადიკო ნუ რუსი იყო ტოსეის რუსი იყო და ტოსეის და ჩეხოვიც და ჩემსვენებს რო ახსენებ დოსტოევსკიმ ისეთი სახე მიიღეს მარქსის ფილოსოფიური ფაკულტეტის მეოთხე კურსისთან და რო გეგონება რაღაც საძეს ღარი რამ თქვი ტოლსტოი მეთქი მაშინ ცოტა ისეთი ტოლსტოი ის არის კამიუს ორი ციტატი ჰქონდა კაბინეტში სურსუკან დოსტოევსკი და წინ ტოლსტოი ის ნა მომიდა. ფიცოდა კაცმა. ეს კერბები, ნა ამდენი ხავდა. აი ამ ბევრი გამორჩეული მას მალრო ნობელის პრემია რომ მიიღო. და რა გადასცა შვეციის მეფემ, შვედეთის მეფემ და ჩამოვიდა ფრანგი ჟურნალისტები იყო და რო ჩაუვარა კამიუმა ჩემს ადგილზე და აიღოს ანდრე მალრო. ყველგვარი თამაშის და რა ესეთი ალბი მოგზაურების გარეშე ჩემს აგრონზე უნდა იყოს ანდრე მალრო ეს დაიკითხეთ კონდიციონიუმ ანდრე მალროს ნუ მივწერით რამდენი საერთოა მალრო კამი ასე და ბევრის მეტო ჟიდი საბერატონი კაფკა, ნუ ახლა ესეთი ბარები, რომელიც გვეც ვერაული, ელ კონტონაბლ არის ესეთი ფრანგული სიტყვა, რომც მოგინდას ვერაული, რეფერენცია შიდიცა
და კაფკა ნიჩე რამდენი გვარი ტრიალებს და კამიუს გარშემო. აი კამიუ ეხლა ითარგმნება, დიდი ხანი ეთარგმნება, და არ ვიცი როდის დასრულდება, დასრულდება თუ არა, მასრულდება თუ არა. კიდე ერთი რომანი კამიუს. რომანი, რომელიც მის სიცოცხლეში ადავეთქვა. ეს იმ კამიუს არ მომეწონა, 23 წელს იყო როდაცღა. რომანს ქვია ლამორეზ. ბედნიერი სიკვდილი. თავარი გმირი არის მექსო. მექსო. ონ პატრიკ მექსო. ჩვენ თუ შეამჩნევთ და ყველასთან საკითხული ერთი რაღაც უცნაურობა შეამჩნევთ. ამდენ უცნაურობას შეამჩნევთ. თუ არაფერი არ არის, შეიძლება ყველაფერი საცნაურია. და მე ერთი მე ვარ, ვინც 50 წელია ხუთრიალებ უსვამ კითხვებზე, რამდენი კითხვას დაუსვი, იმდენი სურათი მაქვს. ოთახში თამი ხომ უყურებ და ეს ბარში მაჩვენებს. ესეა კამიო. და ატანსია როჟ. პოცანთან და როლე კითხები ხმას არ იღებ, მე იქ არის დასახები. დაე გამოწყალა. ისე გამოწყალა, ისე გამაბრაზა, რომ ავდექი და თარმე. ჩინას, აი? და მაგრამ საერთოდ თუ ისოს რომ მისი თარმანია და განიცება გამიხარდა. აი ასე გადაუხადე, ასე ძიე შური კამიუზე რომ თარმანი. თუ თარმანი სხვა გათონებია, სხვა თარმანი. კამიუ მის ისოდა და სწოვდა, აი ფოლკნერის რომანი გააკეთა ინსცენირებას თეატრისთვის. ცნობილი რომანია ფოლკნერის სიცი თარმანა. მოვიდა მიმორედაც და კიდე გამოვა თუ გაიგეთ ახეთ მაღაზიებში არ არის ძალიან კარგი ფორმერი კამიო ორი ტანდემი ასე თქვა თუ ერთი ორი ნობელიანტი ყოველდღიურობა ერთი ფორმერია ერთი კამიოსი მეორე კამიოა და ფორმერი ძალიან პატივსებდა კამიოს ეს ინტერვიუში ჩანს რომ ის გამოგზავნა კამიოს ერთი შემდეგ და ეს არის რეკვიემი მონაზონისთვის, ესე ქვია, ამიუ პიესას გააკეთა და რომანის ასეთი იძრევა მის საშუალებას, დიალოგიზირებული რომანია ფოლკნერის. და აი ფოლკნერ ამიუს რეკვიემი მონაზონისთვის. Ну, კარგი ესა, კარგი რომანია საერთოდ ფოლკნერია. და ამიუ თხოვა გამომცემელს რომ არ დაწეროთ აქიდან თარგმნა ამან, ამ თარგმნელია დაწერეთ. და მე ახლა ჩემი თარგმანი გამოდიზავს პიესა, კნოკ არის ასეთი. არის ეს ჩემი ინტიმური საქმე, რა 30 წლის თარგმნი მივეცი ვიღაცას, რა დაედგა და დამიკარგეს. და დაიკარგა თარგმანი, და მაშინ არ იყო ეს. აფინის. კომპიუტერები და ხელით წერდით ან პერპატით. ერთი იყო და დამიკარგეს. და აი ახლა ამდენი წელი 40 წელი გავიდა და მეთქი უნდა კნოკი მაკდა რაღაც აი სიახლოვედი კნოკი და თარმე კნოკი ახონდეს არ მახსოვდა ეს ადობერტი ნუ ახალგაზრდა ვიყავი მაშინ და შემართული ახლა ცოტა უფრო მეცხანს ეს ვიტონები სამუშაოა სიტყვები ზიება ხაინემ ხარო თავანი არის არაფერი აიბე უცხო სიტყვები და შეუმოწმო შენი ენი სიტყვებიო და მორჩაო. აი ეს არის მთავარი ის მანძილი იმ იმ ნაპირიდან ამ ნაპირზე და შეხარ ფასე გადამტანი. რომ აი ამ ბევრი რამე კარგება, ბევრს კარგა, გინდა თუ არა, როცა მიდიხარ ერთი ნაპირიდან მეორე და როგორ მიიტა, შეიძლება ნავს წყალი და რაღაცა გაწოდოს და და თარგმანზე რამდენი რომ თქულა, რამდენი რომ წაშვილია, მე აი თარგმანი. აი თარგმანი. ნუ, სადარი მომდენ ჩტილი. ნუ აი თარგმანი. მე ვარ დედანი. და ეს არის თარგმანი. ნუ სულ ფანტაზი არ არის, მაგრამ თარგმანი სხვა ტექსტია. ეს ნუ თარგმანი სხვა ტექსტია. სულ შეშინ გარადა როგორ აი იმ კულტურის ციახში, იმ ხალხის ციახში, იმ გეოგრაფიულ გარემოს სხვა, ყველაფერი სხვა და გამოვაკ იმ კულტურიდან შენს კულტურაში. ურთულესი რომ არის. ამიტომ არის დასაფასებელი ივანე მაცხოვრელი, რომელიც შექმნა
ქართული სალიტერატურო ენა. და ბატონ დიდი ილიას უცხო ილია აცადე შექსპირის თარგმანი, ერთად თარგმნიდნენ. იყო ასე. იმან აღჭურვებმა უდიდესი ვაზი დადო ქართულ ენას. აი თუ ქართული ნახეთ. უნდა ეს ყოფნა არ ყოფნა საკეთავი ეს არის. სულ გითქნილებოთ. და მიდი და მიდი. რომა გიმრის ხო, აი ქართული, აი ქართული. ეხლა ნუ მოწაიკითხა მაგარია იყო. ფინკალში ჩამდა მაგარი ფინკალი. ხალი გაიგიდა და წერებიდან მაგარი ხალი. არა, რაც ეკონომიის ეკონომია, სწორი ეს იყო ასეთი პერსონაჟი, ცნობილი, ლიტერატურული. 30 სიტყვა ჰქონდა მარაგი რუსული ენის და ო ეს ოს მაგრამ გააჩნდა ოს ნიუანსები ო ო ელუჩკა კანიბალ ელუჩკა კანიბალ აი ჩვენი ბავშვის გენიალური ციგნიდან 12 სკანი ელუჩკა კანიბალ ო ო და ყველაფერი ყველაფერი შეიძლება ერთი სიტყვით ხონდაფრიდე მთელი ცხოვრება აი ამ ო ა რაღაც ამ არის ასე რომ მოიქმოს ენის სოფი და ყველაზე თემას დღეს ისეთი ამინდი იყო მზე რომ ვიფიქრე ეს ისეთი მზე რომ კაც მოგაკვლევინებს მეც აი პირველდან ორ საათამდე რომ გაგიარათ ანაცაფულის კუჩიდან ხიდიდან მარჯანიშვილის ხიდამდე ხო? ოღონდ მზის ხარეს. იქ ვერ გადახვალ ვერსად. მანქანები მიდიოდნენ ასტაქსი არაფერი ნამდვილად ფეხით. და მზე უკვე მზე აღარ არის, ყველა რაღაც ხარი და დღესო გამოიწვია მთელი თავი სიდიადით, აი ასე აწყვილდა მოდიხარ და რაღაცი უკვე ბუნდოვნად ჩასები რაღაც სიმეტები დადიან იქეთ 2-3 გრამში და მოდიხარ ერთი სული ირი თვილებით გიჭირავს რომ მიხვიდე და რაც უფრო ახლოს მიდიხარ მით უფრო შორს მიდის ის ხიდი ამ ათკოფანას და სიცხე ბუღი ასფალტს არის რაღაც აი ეს დახშვარი და თეთრი ფერის აქვს თუ გინახავთ აი მანქანით მომიდიხარ თეთრი რაღაცები რომ არის იქ და გონია რომ წყალიან რაღაცა და უცებ იქიდან რაღაც მოდის და ვა შორს ას ბუნდოვნად კი მახსოვს ეს კაცი მე. გადამეხვია, გაჩერა და და ამიცხო ლაპარა. ეხლა პარაგება რაღაცას, მაგრამ მე ვერ ვიხსენებ რომ ეს ჩვენ აი ყובה, შენ გასულ შეიძლება ეგეთე და ყובה ვიღაცამ რაღაცა გადაკეთა, ჩემზე გადმო შეიძლება ეთქო და მე მდგევარ და ერთი სული მაქვს. სანამ მივალ, სადაც მივალ იქ და ცივი შაპი. ეს და ამას და პარაგება სისულელი არაფერი აღარ ვესმის. იარაღი არ მაქვს. ვერსაც ქონდა ბედნიერის. მაგრამ შეიძლება მივახჩო. მივახჩო ხო? რომ ეს არის არა ადამიანი არ არის. არის საგანი, რომელიც არის ჩემ წინ და ხელს მიშვის, რომ მივიდე იქ, რაც მინდა რომ მივიდე. აი ესე ვარაფერი შემა ასეც იყოს. ვერსაც არ ფიქრია. ეს არის ესეთი ეს არის პირველი კვლევა ფრანგულ ლიტერატურაში. ფრანგულ ლიტერატურაში ის თქვათ აი ვიდის ხალობით, ანდრეების ხალობით ცნობილი რომანი ეფომანიეო, ალბი ფულის მწრელები, ლაფკადიო, როკლავს მოხუც ხაც. სრულიად უმიზეზოდ არისოს დაემგზავრება მატარებლით. და შედან კუპეში ესენდეს პიდაპირის კაცი რაღაცას წება მოხუცი ლაკადი უსმენს უნდა ეხლა ეს ის შინაარსის მოყოლა პროგრამა ის ამ ეპიჩოს უცეთ მოგიდებს ხელს და ფანტიდან მოისვი და დაჭდება. აბა დაარტეს რამოვა გათვით ბერტი გათვი ზი უანგარო უმიზეზო სიკტები. მაგრამ არსებობს კი უმიზეზო სიკტები. აი მერსო. არანთან მიზეზი არ ხონდა? ну ки я вас мог сказать, მაგრამ ეს რა არის, ესეთი არა რომა, ეს ამდენი სულ იყო საფრთხე. ამი უზაჭირდა, მე და ეს ხელმომდორა შემოვიტანა რო პროცესი.
და ოდესას ფილმი გადაიღო ვისკონტი მასტროენ თამაშობდა საშორის მერსოს როლს. მე რაღაცა მასტროენი ჩემი საყვარელი მსახიობია, მე წარმოვიდგენია მერსოც, რა როგორი ხო ფილმი ზაგენათი მამა ისეთი სიმპათიური ლამაზი იყო, რომ ყველა იმას უყურებდა და მერსო არ ეგუება. მე მერსო შევა სიმპათიური იყო, მაგრამ ალჟირელი მაინც ისა, ну кай, მაგრამ კამი სიმპათიური იყო ძალიან, რა მასტროენი საერთოდ იმ მოსოსის. და არ გამოვიდა ფილმი ვისკონტი. დიდი და ვისკონტი დაიწყო მეორე ნაწილიდან. ასეთი ტრიკი გააკეთა. და ეს ტრიკი, რომ ახსნა ეს ტრიკი, არის კანონი სიტყვა. კანონი თქვა, რომ ეს ჩემი სტილი, რომელიც მე მოვიგონია. და ამაზე არის თეორია, როლან ბახტი, ცნობილი ბარტი, ამაზე წერს, აგებს ხელ თეორიას. L'écriture blanche, tétri, tera. L'écriture, c'est un peu de la partie de Citroën, de Derrida, de Foucault, de l'écriture, je me disais, c'est bon, tera. C'est le Farmanie, c'est le Gord Farmanie, l'écriture. Je me disais, Farmanie, c'est le Gouliénard, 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 მეოხრემსა. ლექსიტურ ბლანშ მეორე დაწერა წიგნი იყო 50-იან წლებში, რომელიც დააფუძნა აი კამიუს ეტრანჟე მოყავდა მაგალითად, რომ აი რა ეს არის ლექსიტურ ბლანშ თეთრი წერა, ნეიტრალური წერა. ახლა ქართულად არ ვიცი, რუსულად კარგი, მაგრამ ფრანგულად აბა როუწო რომ პასე კომპოზე როგორ უნდა თარგმნა. ფრანგული პასე კომპოზე. იმ ახსნათო პასე კონტრასტულ დროში თრობა ლიტერატურული ენარი პასე სემპლი არის ესეთი დრო ნუ წასული შოდო და პასე კომოზე სასაუბრო ენა ნახა კამიუს მიზანი იყო ესეთი ეს უახლოესი წასულია პასე კომპოზე მე პირი დაიბანე და ახლა ზივარ მაგიდასთან უცებ მე მოდის პრესანია ნუ ათუბრო და პასე სემპლი ლიტერატურული სასაუბრო ენაში არის ხმარება ზარი ლიტერატურული დრო ამიმ რაღაცა პასე კომპოზე. და ამან ამაზე ჩათქნო ძალიან ვაი რომ ნუ სერინი ახამდე, სერინი სერინმა შემოიტანა ხალხური მეტყველება, ქუჩის მეტყველება და ამ დროს კამილო აი პასე კომპოზე. აი როგორ ნახაგეთო და ქართულად არის მე დავჯექი. არა? ანდა მე ხელი დაიბანე. ანდა ხელი დაბანე რა ვიჩენებ ეს. აი მე ну მე ვისაუბრებ. რაღაცა რა გინდათ? ნუ თული მე ფონე გამდენი ფაგული რო ვიცოდე, აი. ე, გამოხერ რას ვიცი. რა სკენჩე. როგორ მე რა ფინიო? ვისაუბრებ. ჩენდროს ვისაუბრებ. კი, რა. ასე ია ვისაუბრებ, ნო. ბაბო. შენი ზეთი სადუსაც ზეთი ისწრებია სამოსნამდე. ნუ მე ვიკითხო. დიდი 6 საათიდან იყო აწავს რა. და დამოიწა ყველაფერი და სავიგეთ. ო, ბო, დაი საერთოდ. რადგან დავარო საუნეზე? ვიმღერე. არა, არა, ვისაუბრე, რა. დაი სხვანაირად არის, სხვა ფორმა ფრანგულში, პასესონში. პასე კომპოზიციაში სხვა ფორმა. ფრანგი ამას არ უნდა ახსნა მომიცის. დაი რადა პასე კომპოზიცია? მე რა ფუთავია. მე ვისაუბრე. გინდა პასესონში იყოს, გინდა პასე კომპოზიცია, მე უნდა თქვა მე ვისაუბრე. აი, აი ამ ახლა ნიუანსები არის, თუ მამას აი ძარა ქართველი მკითხველი წაიკითხავს მე არა ბატონო. ფარმანი არის პა სუ ის ე გო პა ტრიპ სამ გვარი სამ მაგი. პირველი იმის ნახე ვისაც თარნი, მეორე იმის ნახე ვისაც უთარნი და მესამე ყველაზე მაგალითს გადაფარავს ოთხი პასუხისმგებლობას საკუთარი თავის წინ. ოცეიტურო მე არა. ამდენი ხანია რა გამოდიხარ დილას გამოვიდა შენი ციგნი, ხანის ანსადეს გებოდი, ეძებდი ციტოზა მეზობელი გეონმა, ბიჭი ხო იწერია შენ ფუსფუსი. წრიალი არ დობდა და უცებ წვი რო წრიალი დობდა და ამ დროს შენ მონიკალი ცავი რო ფუსფუსი. და მეზობელი გეონმა წრიალი დობდა ბიჭი. ნამდვილად შეუნები გამოხ ციგნი რა შენ ციგნი და ისე და შეიტანე შესვენ და ეს იყო შენი თარგმანი. აი თარგმანთან დაკავშირებით კამი იმეთქი. ეე თავდა რომ
გადაწერეთ თარგმნელიდან, ამერიკულიდან თარგმნა, დაწერეთ. ფრანგული ტექსტის ავტორი ეს და ეს. ზუსტად მოწა. ეს ჩემი ტექსტია. აი ბეკეტი რო თარგმნა, მე ის ბეკეტის ფრანგული არ არის, ბეკეტის ფრანგული სანაირი ფრანგული, ეს აი მეც უნდა რაღაც ხონერი ქართული უნდა მეწყო ბეკეტის ვიზაში. ძალიან რთული გამოდგა, მაგრამ ბეკეტმა თანაც მე ვამბობთ, მე თარგმნე ბეკეტის შემდეგ ვახტი თამაშის დასასრული. რომელზეც ბეკეტი რომ წერდა ფრანგულად, მერე თვითონ კი თარგმნიდა ბეკეტს, თვითონ წერდა მერე ინგლისურად იგივე. მაგრამ როდესაც თხოვეს რომ თარგმნე ინგლისურად შემდეგ ვახტი, ხარო არა, რომ იმას, რის სიტყვას მე მსურდა ამ პიესით, მხოლოდ ფრანგულით ვიტყოდ და აი ასეთი ფრანგულით. ნუ ჩვენ ქართველი ხალხები ვარ, მაგრამ ქვეყს ჭამთო, ყაფავთ იმაში მარი რეზოგობილიეთის ფილმში და ამერიკა თარგმნი. მე ამბობთ. მე ეგეთი სხვა თარგმნის, ეგეთი გადასწრულია და თორე ეგეთი რო გაიგო, მართლა ესეთი იყო. როცა მის პიესას გამდნენ, ბრან იყო რეჟისორი, ის საყარელი უკანეშდა. აბა ერთი ამ წერია დიდასხალებში რომ სამი ნაბიჯი ფანჯარასთან. აბა ერთი ოთხი ნაბიჯი ყოფილიყო. ან და ორი ნაბიჯი. ყველაფერს აი ეს ბეკეტი მე რეჩი ინტერესები. აი ტიპი ნუ ცოტა ბეკეტი სულ ნუ შეგეშინდება. აი ეს ქართული ლამის მე მე ეს რომ ჩემი კორპუსიდან გამოვიდა, გამოვიდა ეს ციგნი, გამომდივარ და ხდება. ხდება. ერთი რომელიც შედის ლექციაზე, მე მეცნი გამოვიდა და შორს მე ხუნტა. მე ბეკეტი წავიკითხე. მე წავიდა. უნდა აიკითხე რომ სახში რომ მიედი, მე გამახსენდა რომ მითხრა მე ბეკეტი წავიკითხე. არის ქია შენი ბეკეტი. არის ქია შენი თავი ბეკეტი. ესე იგი, იმ რომელმა ძალიან კარგად თვის ბეკეტი და ფილოსოფია და ნუ თუ არის number 1 თქვენ ფილოსოფოსია, დღეს ის ისე არის თქო და ასეთი დიდი ჩება მე არ მიმღია. მე წავიკითხე ბეკეტი. ესე იგი, იმ ჩემ თარგმანში ბეკეტი წაიკითხა. აი ეს არის მთელი ბედნიერება და უბედურება თარგმნის. იმიტომ რომ ასე ამბობენ, შატობრიანი გენიოსია. როდესაც კითხულობ შატობრიანს ფრანგულად, ხვდები რა არის ფრანგული ენა. ჰიუგო, რომელიც ამბობდა, ან ვიქნები შატობრიანი, ან არაფერი. შატობრია ორია ფლობერი ეს ტილზე გადამკვარი კაცი რომანთა რომანის ავტორი არის ასეთი რომანთა რომანების წერი სერია და ერთ-ერთი არის ფლობერი რომელიც დაიწყო რომანი აი თანამედროვე რომანი დაიწყო მადამ ბოვარი დიდი თორემ მე ხარა გამეცინა დიდი აი ფლობერი ხა ვიწყის ტემას იმაზეროს ხო მე იმაზეროს ხო უკვე დანსო ჩარკანის ცნობილი პოეტია მე გავყვეთ, გურამიშვილი გამოჩენილი პოეტია. რუსთავანამდე რომ მივალთ, აღარ არჩევა სიტყვები. სიტყვა იქნება დაწერა. ქართველი პოეტი. დაიგიჩეთ, აიგეთ. ენციკლოპედიები, გინდა ფრანგული, გინდა ინგლისური, გერმანული, პოეტი წერია. გერმანელი პოეტი. რა თქმა პოეტეს, დიდი და რა ცნობილი, საცნობილი ოჯახში, სადარბაზოში, ეზოში, უბანში, ქალაქში. რა მინდა და უკვე როდი ვამბობ, ვარც უკვე ესე იგი ანუ ახლა ხას ჩემსებთან წამოსემა ხომ რა ცნობი ნუ გავეცინება ნუ აგა პოეტი და კმარა მოცარტზე კომპოზიტორი ვერ ის მუსიკი ნიტო მოცარტი თვითონ მოცარტი მუსიკა აი ქარა შეიძლება მოცარტი არის მუსიკა ესეც კი არ შეიძლება მოცარტი მუსიკა არის უკვე აშორებს მოცარტს მუსიკისა. ასე ვიარია ზუ ინტერნეტის. ასე ინტერნეტი. ცოტა შორის 2013 წელი კამიოს წელიწადი იყო. 100 წლისავი დაბადების და ბატონო სარკოზი მოინდა კამიოს
გადასვენება ნორმალებიდან ნორმალენ საზღვარდა ის აბსურდული როგორც ასახავდნენ აი აბსურდულად დაიღუპა აბსურდის მეხუთმე ესეთი ხურვა ნუ კამის აბსურდი და ერთი შეიძლება ერთი შე ასე ჩაედინა გალიმარს გალიმარის მიშოთი და კამიუ და იმ ხეს შეეძახა მანქანა მანქანა და კამიუ ადგილზე გადაიცვალა ნახეს ჩანთაში ჰქონდა ხელნაწერი ბოლო რომანისა რომელიც კიდევ ეწოდება თავის თარგმნელს ლოფამიაღომ პირველი ადამიანი საკუთარი ბიოგრაფია ავტობიოგრაფია საერთოდ დედაზე იმ თაგ ახლა დანაგავი დაუსრულებელ დაასრულა იმის ხელნაწერი ჰქონდა და ოტელო ეტყობა აპირებდა ოტელოს ადაპტაცია დადგმას კამი თეატრალი იყო, ფეხბურთელი იყო, ყველაფერი იყო კამი. ხალები უყვარდა ძალიან, ქვენის მომყარა და ძალიან ცოლი ეხსენებს, რომ რესტორანშიო ვიჯექით ისე ხარო და როცა ვეთქოდი, რომ ალბერ აი გორი გორი ხარი ძიცა გიყურებინ და მართლა მართლა იყო რა საფრი არ იყო და ვაკო ბოდიშერა დამპალი საათი, რომელიც თელი ცხოვრება სიკტილამდე ვინმე ვერა ზიმინასთან ერთად წერდა წერილებს კაკებეში ატონი ჟან პოლსა ვემეცადა ფილოსოფოსი. შუა ბოლო ფილოსოფოსია მეცალობის. ჩვენ ამ პერმა წაიგითხა ისი რეთ ელენიო. ოფიერება და არაფერი. 10-მა წაიგითხაო და 5-მა გაიგო. მეგონი ის 5-ი ციტყვება. მე თუმე რაც მე მინდოდა ის რო გავყევი, რო გავყევი, მიხვდი უცებული ხელი და აღარ არის. სათუ ეგეთ ეგეთ წინარე წასული და ჩავიქნია ხელი ანუ არ არის საოდენობა ხანი. სათი არ ფასი გერა. ანუ სათი წერდა კაკერში წერდა კამიუზე წერდა. კაკერში სათ ანუ თვილიშე ჩამოვიდა და გააგიჟა ხალხი სათი გამარჯობა კი არა, თან ჩამოვიდა ასე იცოდა საერთოდ რომ წარმოქმნა ვიღაცას ხალხს ჩამოწა შეხედავდა ეს თვალები ეკონდა დამაზი და კარგი და ისე მოგო ჩვენ პასატია და ხედა ევლები ბონჟურ ან თამასალა გეთქვით და უსალე ჯემო იცით მეცი მოკდა აი ეს ეს ნისანვის ნასტოდე ნიჩეს ცნობილი და იცით თქვენ მეცი მოკდა და შენ გაუგნებული ხარ და უგროყოს ხარ რომ საათრიე გითხა და ან ხო უნდა უცხო ან დია ხეგულა ვიცი იცი ნუ ასე კი მეცური ხარ რა რაიც ის საათი საათი ნიჩე ზოეთქვა ჩვენ ძმა შეხედა იმცა და გვერდინობა და რო არა თქვენგან გავიგე პირველ და და იცოდე ეს აი ეს უნდა ვთქვა რა რო პირველ ბოდერმაცის კონდა თავისი ფრაზა ბოდერს რომ უფრო საშიდი ბოდერი ხო რო ვიღაცას რო გაზო შეც ჩამოასმედა და იცით ვერო კეთრით ვიყავია და შეშიჭედა არ იმახსოვოთ არ უშედა ხელს და შენ და გორნერია იცით და ხელის და როგორია კეთრავანი ახსნე ხელზე იცით რომ ეკეთრით და მე გაიცინოდა და არა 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 ვიხურე გავიხუროგა შეიძლება იფაც მოგეკეთრო მარჩი თანაც იმწოს იმ ხაფიროვნელი იყო იმ დროს არის მოდა აი ინტერესო აღური მოინდომა გადასვენება პანთეონში კამიის მაგრამ თელი ინტელექტუალური საფრანგეთი აღგაფერზე ატომო პრეზიდენტო ნუე ფარევიც ალბერ კამიის სახელს თქვენ არ გაგუფრება დაიწერა წერილი ონფრეარი ფილოსოფოსი იყო ძალიან ცნობილი საფრანგეთში და ღია წერილი მიწერა რომელიც იწყებოდა ძალიან ისე კარგად მესერ პრეზიდენტ je vous fais la lettre que vous lirez peut-être si vous avez le temps. ახლა უნდა მესაი ჩემ ახს ახალგაზრდობის სიმღერას ეს ჯიანი მღეროდა. წერი ბორის იანის ტექსტი მესერ პრეზიდენტ je vous fais la lettre და ეს ამი დაიწყო რომ და პუნქტება ჩამოყოლილია რაში ღალატა რაში ღალატოს სარკოზი კამიუს. აი პუნქტებად რომ თქვენ არა გაგნება რომ მოითხოვოთ და ალბეთ იმ კაცს ზიური კაცი იყო там зиурадынас წეს ვაფაზი სუნზე აწუნებს იმ ზისპირას არის საფლავი მაქვს თორე მაქვს და
არ უნდა სიდნელეში, პანთეონში სიდნელეა. მე ვიცით, რომ ესწრებოდი ალექსანდრ დუმას გადასვენებას პანთეონში. 2003 წელი, 2002 წელი იყო. Ну, ორასი წლის წავიდა, მიწეული იყო, მოგოსულარი. ესწრებოდი, რომ პანთეონი რო გაიყო და იქნა გამოვიდა ისი სიგრილი, აი მარადისობის სიგრილი გზები. რა უნდა იქნა ეს ზიურკას? რენე შარლოტი, დიდი პოეტი, ძალიან დიდი პოეტი, ხანო დიდი არ მინდა, რომ ხონდა თქვა მას. რენე შარლი. ხეთ. უახლესი მეგობარი, დამიოსი. ეს კამიონს გახსენების საღამო იყო და ალბერ იმართავს. არისი მარტის თვეა. ცივა. წას ფინანდის ფერია. შენ ახლა მან ზიურ ქვეყანაში ხარ. შეაგროვე ცოტა სიცხო და გვიწილადე ჩვენ ნახავებს, როგორც ამას აკეთებდი შენ სიცოცხლეში. ესეთი იყო ამერთან ასეთი დარჩა ალბერტანი. 2013 წელი იყო კიდევ ერთი მწება მის და მიიღო ვერბერტონა წოდება კამიონ კომპაპოჰენ კაპიტალ. კაპიტალური თანამედროვე ჩვენი რამდენი თავობა წავიდა 42 წლიდან. ჩვენი თანამედროვე და აი ეს იყო რა კამიონი და თანამედროვეობა. ბუხა კამიონი. დაიბერტი ციგნი გამოქვეყნა რატომ კამიონი დღეს? აი დღეს სწორედ რას ხდება გასუმრებული და მას კამიონი როგორც ზოგი ბევრი ამოსო კამიონი უფრო კარგი ჟურნალისტი იყო ვიდრე წერალი. მე რაღაცა გამახსენდა რომ ხე რაღაცა ეს რეიტინგი 40 წუთი რეიტინგი და რაღაცა ეგონა 40 წუთი რა? არა. არა, იცხა. იცხა 40 წუთი. 55. მე ძალიან მე ვერი კი მე რა კიდე ეს ფამილის მეხსიერება რა, საშნელი მეხსიერება ფამილია. შედა ასე არაცნობიერში დელს მე რა უცებ ამოვა და დიპის საიდა. იქონ სანამ წერას დაიწყო. იქამდე ძალიან ბევრი ეკითხო. მეორე წერა არ უნდა იყოს. მე რომ დაიწყო ფიქრი. უნდა ბევრი იფიქრო. და მე რა თუ აღარ შეიკავე თავი რა თუ მოგაწვა ძალიან და გასკდე ეს გუშტი წერბავი და თუ შეგელია თავი შეკავე და ამდაზეო ჯობია ამას. ხოცას. უნდა თანამედროვე, ცივი კაპიტალური. პირველი მნიშვნელობის ჩვენი თანამედროვე ეს არიან მარადიული თანამგზავრები, მარადიული თანამედროვეები დაწყებული ნუ რაბლე, სერვანტეს, ფაუსტი, არა თუ იქამდე რამდენია კიდე დანტე და რამდენი თქვა რუსთაველი, ბატონო. ოდესაც გამოკითხვა ჩაატარეს რაღაცა იმ ჩვენ ჰობი 10 წელი ჩვენ საყარელი წელი. კაფე იყო. მაღაზია რომ არის ბაღმაში იყო, ლიტერატურული კაფე, ყველაფერი არა, ლიტერატურული არაფერი ან კაფეში არ არის, ლიტერატურული კაფე იყო პროკოპი და მოლდერი, დიდრო, დანამგერი, სწებოდნენ და ლაპარაკობდნენ ლიტერატურაზე და ფილოსოფიაზე. აი ეს იყო კაფე და აი რა თქმა უნდა ლაპარაკობდნენ, ეცახვიდი და გუმაძე და ისე არის. თუმცა მეგობრები არიან, შეიძლება ეცახვიდი ნახინალა. მაგრამ მომ პლატონი მეგობარია, არა, წეშმარიტება თუმცა მეგობარი ხამახან პერსონალობაზე მაგლამდა დააფენდო. და როცა კამიონს გითხეს სამართალი ზედა პარაკიროი თუმცა კამიონ შედეგში ნობელის პრემიის გადაცემის შემდეგ სიტყვა თქვა და ითქვა რომ თუ კი დადგა არჩევანი ასე ჩემს წინაშე სამართალი თუ დედა მე ავიჩერ დედას. და ამაზე აუ ნო თამიო რომ დედა მაგრამ სამართალი აი ჭეშმარიტობა რო ეკითხავს, აი უკვე მამა აქ მე არ ვიცეს, ეს მეფარე მაგრამ დედა ეს უნდა იყოს ამის ურთიერთობა დედასთან. დედა ამასო ციგნი არ წაუკითხია ცხოვრებაში. წერილი არ დაუწერია. ორი სიტყვა, ნუ ორი გადაგმული კი, რომ ნუ ამ თავში დედას თავი დედას ბებიას ამის ეხეთებოდა, რაცა ბებია იყო ყველაფერი ოჯახში, სატრაპი და ტირანი და ავტორიტეტი და დამონებული ხალხი ხომ და ეს უკვე უწყვი უენო ხალი რომელიც დადიოდა სახლიდან სახლში და
იმას ხავდა იატაკებდა კანონწერს ანდერსას სკოლაში მიდგეს ამინი რომ იყო ამ სკოლაში დედი გრაფა დედის სპეციალობა ხელობა გასაკეთებს ასეთი სიცხული გამდი არ გამიცდიაო შენ სხვა რო დამეწერა სამდენ ენაში მოსამსახურე ქალი და ეხლა რომ იხსენია იმ სიცხვილის მსხვილია არიში გაიგებდა თქვა დედაშა რო იღაც ამბობდა დედა ვერ არის კარგად ტოლებდა ყაზახებს მოდიოდა ამოტყუდე და სასუნალთან უზდა უკითხავდა ბორის პასტერნაკის ჟივაგოს ნიჟი დედა სანა ჟივაგო ყოველთვის კითხავდა ბორის პასტერნაკის ჟივაგოს უკითხავს როდესაც მოკვდა კამიუნ ლუსიენ ძმამ კამიუს ვერ უთხრა დედას ვერც არაინ უთხრა გემოხუცია კაცმის სენტეს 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 ვაშურის მეგობარი ნერსოს მეგობარი ყარაცარი სენტეს რემონ სენტეს ეს ყარების სიმბოლო ძალიან მეტი კამიუს ყველა აი როგორ ნერსოს ყავს მეგობარი სენტეს რემონ სენტეს წმინდანი სენ არის წმინდანი სენტეს მეორე მეგობარი არის ემანუელ ქვია რაც ნიშნავს ახალებიდან ღმერთი არს ჩვენთან და ჩვენი ბოზონგისება გახსოვთ ამას თქვენ ღმერთი არს ჩვენთან მოცა ერთი მეგობარი ყავს და ღმერთი არს ჩვენთან ნუ ღმერთი ეს ღმერთი სახელი ემანუელ არის მესიას და აკეთხავს წმინდანი ისი და მერსო აი ამი რატო გააკეთეს მაგრამ ემანუელმა და მაინც რატო მაგრამ მაინც სენტეს ისი ღმერთის კაცი ანუ კამიუსის კამიუს კამიუ თვითონ ერთი ნაწილია ერთსაც და ყველაშენა იგი ჩემიც მეკეთეთ. ამიტომ აქ გოლით მისვლა უნდა ერთსთან. სხნერად მისვლა. გონება დაიხლო და მე როცეთ რაღაცა ერთ დეტალში ციხეშია საბადმიროში და აი მანის დღეა როგორც ხომთ ისე გვერდით დაახმაური იყო ეს ნერსო. თავის გაიგეთ ღიურია, კარგი ღიურია, როდის ხდება ჩაწერა, როდის ხდება ნაუჟუგი, მერე მოდის რა სხვა, თქვენ რატო დაწერა ნერსო, რომ თავი იმართლოს სიკვდილის წინ, ჟერმელიც ხდება და მომაკვდავი სიკვდილის მიჯილი კაცი ჩანაწერებია, თუ ღიურია დღიდან დღემდე. აი ეს ყველა უამრავი კითხვა, უამრავი კითხვა. მაწონიკი, არავის არ აქვს პასუხი. რამდენიმე კამიუზე გაფი. ახალახალი ვერსია, ბევრშმა აი ესე რომ ტურის ფორმა აქვს. თანაც პირველი პირიჟე ადამიანი, რომელიც ლაპარაკობს საკუთარ ცხოვრებაზე და მისგან ნელი რომ ცოტა შეფასებები იქნება თავის ცხოვრების. არავითარი ინდივიდუალიზებული არის ნერსო. წერტმას რასაც ხედავს და არაფერ არ ფიქსია. და აიო, იქ ვარ და ხმაურია, ხმაურიო. უნდა მოვიდნენ ასე საერთოდ შეხვედრად და ჩემს გვერდით იყო სიჩუმეო. და მოიხედავი. ახალგაზრდა ბიჭია, ბატი მარი ამის ასთან ერთად დედა მომიდა. და ისხდნენო ის ბიჭი და დედა და მდუმარეთ შეხვდნენ ერთმანეთს. კამიუს ბავშვის არის მაშინ ქვია. არ შეხვედრია გვარი ვერს უცხოში. გვარი არ შეხვდება. მაგრამ აი ეს გაიხსენეთ თუ ახსოვთ პროცესი რომ მიდის. როგორ ქირქილებენ, რომ როცა კონსიარჟი მოსამსახურე ისე რა ქვია, პენსიონერ იწყის რომ ასე მოვიდაო და არც გოგოხდევინაო, ყავა მოითხოვო ძიანი თანაც მე ხმას მივიდა კაფეს გასავლია, აგერ იმოცახში არის. ის ვინც აღარ არის და აქეთ გამისტრა ვითომ ნიკო ჩვენ საღაზოაში ასე. ნუ ბაბუაბები ისინი კიდე კი, მაგრამ ანუ ჩვენ რა გვიოსავთ. ისე კი და რა მომწა, აბა მოითხოვა, ნუ სოციო, ნა, როგორ დედა, დედა. რა შენ ისახე, მე როგორ დავითერე დედა. ინკითხა თქვენ.
იყავით ჩემს გვერდით, რაც მე ვუყურე ერთი ჩუმარტედას. რაცა იქცეს. და თქვენ თქვენ და სანახად გავაკეთო, რომ სოფლიდან ჩამოსულა დეიდა მწაიო სამავი რო როგორი ტირა, ბიჭო, როგორი ტირა მან. ამიტომ ჩემი ცხოვრება, ჩემი ცხოვრება მოდესაც ვარს ვერ ვიტყვი, აი მერსონს დედის. ცუდი კარიერ ჩემი. მე რო მერსონ რო თავის ცხოვრებაზე ვარ თქვას, ეს იმა ხალათ. ეს იმა რომ გამიოდეს, ცხოვრება ისევ ასე გამიიორებ და მე ეხლა მიუხვდი დედაჩემს აღს. როცა აი იქ საფაცა თავშესაფაში გამოჩნდა ფეხეს რომ მიყავთ ცერემონია რომ მიდის უკან მოყვება კაცი რაღაცა ეს ეგონა დირექტორი რომ ამას რაღაცა ჰქონდა ფანეჩი და მოხუცები ნუ ხდება ხოლმე ესეთი ხო არ ინახეთ დღეს რო პერა არი мама აი мама ტრიადა შეიკრა мама დედა შვილი და მე მასო უკვე ხუნსნაცებს გაოგნება და გაოცება ჩემს შემდეგ როცა გადავდივარ ილია ჭავჭავაძეს და ოთარანს ფრის ხსენებ და მეუნე ფაილია შეიძლება საკარმოჭარეს გუბარ ხუნდა გასაგებია და ასკამი ძილი მაგრამ როგორ მოვიდა ეს ილია თქვენს გააკეთა ოთარან ფრი და ხალხი ხარო დამტოვეთ ეხლა მე ახლა სკოლიდან დამტოვეთ უნდა ვიტირო ჩემი ჯიორი და წივი და უცებ რაღაც ესმის მოგუდული ფიტილი და მოიხედა და ისა სოსია როდესაც თელი ცხოვრება უყარდა ოთარან ფრი აი ტრიადა გააკეთა ილია мама, мама акла, იყო დედა, იყო და გოგია, ეს გიორგი. ვინ არის თუ არა ქრისტე? მე ასე ილიამ რო ჩამოვიდა ხელი, აი ფინში გააკეთა ჩაო, მაგარად, ჩაოლის არის რა ფინში. ჯვარცმულის პოზაში ვარდება. ქრისტე რო მოვიდა, ადამიანები შეარიყოს. და ხე ილია რა ხდება? და ჩატეხილი ქიდეს ეს ფრანგულ უთარდება ჩვენ წინასობა დავწერე ფრანგულად იქ და ამანი წერია რომ ჩადეხილი ფრანგს ეს არ აინტერესებს და უცხოს ნუ ნახოს პერსონაჟები ნახოს შინაარსი წაიგითხოს ტექსტი აი მას რო წაიგითხავს რომ მეგონი აა გაიხსნა გაიხსნა ეს პერეს როგორც მე გაიხსენე კავის საკითხიძეს ილია და გადმოვედი და ეს ლიტერატურა ბატონებო ეს ერთი ერთეგე თემებია როგორც მან რო ამბობდა ლიტერატურა არის ერთი ნიუზეი მაშინერ წარმოგგენილი ზომი წარმოსახული რაც არის თემები და ყოველი ახალი წერალი მოდის შედის იღებს იმ ძელ თემას და ახლებურად აკეთებს ეს იყო ტოლსტოის კითხვა გენერალური ტოლსტოის მე როცა ვიღებ წინს უცნობ წერალს ვეკითხები რას მეტყვი ისეც რაც მე არ ვიცი ან რას მეტყვი იმაზე ახალს იმის შესახებ რაც მე უკვე ვიცი აი ზო აი იმის მე რა დაშეჩდა ეს ამას ეკითხები მე ხო რაღაცები ვიცი კი მითხარი რომ სხვა თვალით მეუბნები იღე ან არ ვიცი და მეუბნები აი ზო ეს ამას ეკითხები მე ეს მე არი აპორიზკა ნა ეს ილია არის ლიტერატურის სტანდარტები და უცებ აი ილიამ რაღაც მიგნებით აი და ამბობს ასე ოცა ბუარსავდა იმ ბუარსავდა ბარაკო ჰამლეტით ვიცი იმალის მიიმე დანიის პრინცი იყო და ეს ახალი ბიჭი მაგრამ გამიხსენეთ როგორი იყო რას ამბობთ რომ კარგი თამადა ხახეთში კარგი თამადობა თავადობას ვისენენ ხოლმე ნახდინდა იყო რა რომ ცეკვა იყოდა თუ არიცი სმა შეიძლება თუნდა ლაპარაკიც უნდა იყოდა რა თუმცა ჩუნალია სხვა ბავშვზე ახალგაზრდა ლაპარაკიც უნდა ხახეთში ყველა ხუთში თამადა იყო მაგრამ აიხსნეთ ჰამლეტის ტრაგედია მამა მოკლეს ხალათით დინარე კაცის სიმდენი ეს მაკბეთში აქვს შექსპირს ანკომ მოკლა ხალე კაცი არ უნდა მოკლა დაუცველი კაცი აი იარა აყრილი ან დინარე მისმედეს და აქედან იწყება ტრაგედია ოჭმანი და ყოყმანი ჰამლეტის აი დაინახა რომ ადამიანები არიან აი ესეთი მოსანდ კაცად ხაროდის მოხდ. როცა დაინახა, რომ ძმამ 30 ვერცხლად გააყიდა.
ძმარვერიც მისვის იყო მამაც, დაანაც, ღმერთიც, ენდობოდა, ქალი შეუცვალეთ. გაჩვენეს ერთი და მერე და რა პატიოსანი და რა მაგარია ჩვენი მახლოს ვარსაბი, რომ ხო შენო წამოსულიყო, არა წამოდი, წავიდე. დარეჯანი ვერ გააწყდა, ქალს როგორ არ ეღალატებს. გასერჩით, ერთი თხოვნა ჰქონდა კაცს, შვილი, მეტი არაფერი, ხო? ჩაიჩინა ხელი ცხოვრებაზე და იმიტომ იყო ის ღობე მომგრეული, რომ ჰქონდა, რომ არაფერი აზრი აღარ ჰქონდათ, აი ამ ღალატის შემდეგ ცხოვრებამ დაკარგა აზრი. თქვენ ამით ემაკარგვინებთ სიცოცხლის აზრს. ეს ღმერთი არ არის ეგონება და ნუ მეუბნებით, თქვენ ემაკარგვინებთ სიცოცხლის აზრს, ღმერთი არ არის. მე რა შტაბს კაპიტანი ვარ მაშინ, თუ ის არ არის, ყველაფერი იქიდან იწყება და მაშინ ჩვენ არაფერი აღარ ვართ. ღირებულები არ არის, ასე არ არის უმაღლესი ღირებულებები მერსოსთვის. არ არის ტრანსცენდენცია, არ არის ღმერთი, არ არის კერკეგორის ნახტომი ღმერთში, ეთიკიდან, ესთეტიკიდან, რელიგიაში. არავითარ რელიგია, არასდროს არ უქვია, გამიუს ღმერთი არ არის. ეს საკითხი არ მოხსნა საკითხი, მაგრამ როცა ამბობრო ღმერთი არ არის, წავ შეიძლება ღმერთი შანსული ძიება. სამ ჩვენ თვითონ ხდები ღმერთი, როგორც აი დოსტოევსკის კირილოვი. А? Натамети. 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 Цота, თავარი, ძი? ესე იგი, ზუმბაზე სონა, მილიონ და რაღაცაო. აი, ცოტა, აი, ცოტა არისო, 800 შიო. არა, მე ნუ არ გიფო. ახლა მე რა უნდა ვთქვა, რომ კიდე ერთი ორი სიტყვა და დავამთავრე, მე თუ სასწრაფო გამოდის ცეთვით პლეიერის დარბაზში 1970 წელს ვერ მაშინ იყავი. პარიზში მე არ ინტერესებოდი, ეს იყო ცხელი ზაფხული პარიზში, როცა გამოსვლები იყო და იმის მერე პარიზში მაშინ იცოდა და სასწრაფო გამოდის ცეთვით და ახალგაზრდა არიან სასია გამოდი და სასწრაფო დიდი ფილოსოფოსი მე თაფასე აზრების მეფე ლაბარაკო რა და სასწრაფო რა ვუყნე უცებ რაღაც ახალგაზრდა ადგა და სვა კურ საერთოდ აღძახა. იყავ მოკლე საერთოდ და სადამე დამიძახები. იყავ მოკლე, ბატონო გერგი თუ ჟო, ვაგნერ დიქამდე. კარიკატურა იყო რომ ტიპი გამოდის, ბატონო ნაილაპარაკობს და დიდი დაბაზე და ჭახია, ერთხელ მერიც მაღლა კიდია და ამბობს. ეს სახებაა. მოკლე ვიხები ძალია, გამოდის ის ჭახი მოკლე და უკვე მოდის და ვერ ხედავს და მე ბატონებო ვიხები ძალიან მოკლე. და მოგლე იქნება, მაგრამ მოდის ჭაღიო რაღაცას. ჟან-ჟაკ რუსო, ნუ ახლა წავედი, მე ესე და თორეცი ამანდა და ხტები, აქეთი გითან, მე მაინც გუნდები და და ჟან-ჟაკ რუსო საერთოდ, ძნა ბევრი რაღაცა არ და დიდი იყო. რომ კონფერანსიეს, ეს კონფერანსი მონსენებს. აქვს შეუძლია კონფერანსიეს მიაძინოს საერთოდ. არა კონფერანსიეს არა, უფრება მოაწყინოს სანები. ძიმი, გაიგო, დაიძი, მერა. აი, არ მოაწყო. ნუ მე კარგი რა, რამდენ სხვა რა. ბოთა მასმე, ინცე აჩუ ორგანიზაციები მეცხებს არა კეთებ, რომ გადახედავ, რომ დაიწყებ ლაპარაკს ხაიერა ფოლოვერ ხამლეზე იმაზე, ჩემი სოდენ მოიწყდა, იმიტომ ლექციას ავიცან და. თუ დაიწყებ უცებ რაღაცით რაღაც სხვა რაღაც გადავალდა ზოგადზე, ო, იმსავი და ერთო მითხრა რომ ბატონო როგორც თქვენ ქონდათ გენიალური ყოფითი ლექციები. თქვენ რა მისის ყოფით. აი რაღაცას ის ხას ლექციას ორი იმსავი. ნუ ისეთი სიმდები რა ზოგი რომ იქ მეოხერხულება რა ლაპარაკობ და არის ნუ წაკითხული ხალხშიგეცა თუ რაღაცა ნახა როგორც იყო როცა შინაარსს გეპოვოდნენ მოდიოდნენ პროფესორები და შინაარსს გეპოვოდნენ. რა დრო შინაარსს მოყოლოდი. ხოდა აი ესე გეტყვით. 1989 წელს ჩატარდა გამოკითხვა საფრანგეთში. საუკეთესო ციგი. საფრანგეთში საერთოდ. 50 საუკეთესო ციგი. 1989 წელს. გადაამოწმეთ. პირველი ადგილი გადადა კანონს. ეთრანჟე. ეს ვარ მე, დამირეკეს საფრანგეთში ფრანგული მედიათეკიდან, რომ მე
არა მაგის კომპიუტერი ორი წელი მაგ მაგრამ მაგის ფეთ მე ხელიც წერ. ისაა მოვიდაო იმეილიო ჩეხოსლოვაკიიდან რადე რო ვიყავი გავიცანი 63 წელს ქალი გადასარევი გოგო იყო მაშინ ახლა მოგე გამოიგზავნა. ამზებრა იმეილში ახლა წელს 1963 წლიდან პროფესორია უკვე ერთად დავიღეთ მაშინ იყო ტვისტი ცეკვა და პრემია ვიღეთ ოქსალა. მახსოვს ძალიან კარგი ცეკვაში. ეს ცეკვა სანამდე წერას დავისხდები. ისე ქეიბდოგა იმის არ იყო სკეპე გარი ცოტა ცოლი მომეყანა და ფილოსოფიაში წასულიყავი თუ ფილოსოფოსი გახდარი ხო აი ხა ეს თავის მეგობარს ეუბნება რომ აი სვეს მასვარესო პამელა დავთავე ფილოსოფიის გამო და სორახოი ქეთი წვარა მომეყანა ცოლი მაშინ არ იყო ზოგი სკეპე გარი მე ვფიქრო რომ ხა მე ცოტა გამეგზელები და აი მომწე წერილი გამოგზავნა იმ რომ იმანიცის მარშინაც უკვე ბაკამიის ტივი ფარი მერუსალდე როგორი აა ჯორჯ კამი უბრევეთ მერუსალდე ვიჭები ბიჟას ოპერის ბიჟას ნუ ჯერ ჯორჯი მე ჯორჯ კამი თუ რაიგესო კამიოზე კამი თუ კამი უსაფრებოდი აა მამაჩემის აა ჯორჯ კამი არცნე კამიები იყო ყველა მოკე როი ფორმას აი გითხა კარგი ჩემი ჩემი ბიჟა იყო ეს წელი მომავალი წელები ნუ თეატრალები ნუ რამდენი ხარმი და ჩამოსა ბალერის ერი აღარ არის და ჯორჯ კამიუ პრივეტ პრივეტ კამიუ ერთხელ დაახშირათ მიდივარ მედიათეკაში რა მოსმენელი და ცოტებიშია ნუ როგორი გიგოსალაზე ფეხით მოგე 5-6 კაცი დარჩა და ჯორჯ საით აა ეხლა ახლა საჯაროშიო მოსელი ახალოსმა საჯაროშიო წინუცხე ოფერ შეიძლება საჯაროში მაიცა გასო საჯარო ო საჯაროში მიდივარ წამოდენ ნახეთ ვარ მიდივარ ნუ პატრიის სენა ესე იგი ახანდა შაყიროდნენ და ეხლა რა ჯიუტია საჯაროში და არ მეშვა საჯაროს და იყიდიან სხვა ეხლა ბაშკი სხვა დროი სხვა საქმისთვის მიდიოდი ეხლა სხვა საქმისთვის მიდივარ საჯარო და ვეცე დავამნახავენ საჯაროში არა ო საჯაროში იმდა ჩვენ დრო საჯაროში წავიდეთ იმ რესტორანში წავიდეთ ანუ მუშინ საჯაროში ვიყავი თქვა წერეთო და წერეთ ხაზე ვიცით რომ რესტორანში რაღაც პოტერ ფაზეს რაღაცა აი ეგრე იყო საქმეები და ასე იგი ამ ხანმა გამოგზავნა ემილი ის რა ინტერნეტ და თამკიცეთ ეს კი რა არის რა და 2014 წელს გასამენ წელია ერთი წლის წინ ჩატარდა ნიუ-იორკ ტაიმსი აზეთია რა ცნობილი ალგემაინე ცაიტუნგი რა ცნობილი გამოდიოდა BBC და Le Monde ოთხმა აი ახლა ერთი თვის წინ ჩაატარა გამოკითხვა. 50 საუკეთესო წიგნი ლიტერატურის ისტორიაში საერთოდ. BBC-ს და გერმანელებმა ამაკი გამოოცა. გუშინო იგეს არა? ესო. თუ გუშინო. მე კამერ ვეძამ კიდე მე ძინა მესამე 24 წელს. აი დღეს არა, ახლა დღეს არა. და გერმანელებმა და BBC-მ დაასახელეს ინა კამი. დაჟე ფასტასი არის, ახლა კამი, ანისტეს კამი. დაასახელეს ჯოის. დროშე. გერმა. ერთად, ჯენ. ჯოისი, მაგრამ ნუ BBC-ი კამი ირლანდიელია, მაგრამ გერმანი. ტაიმსმა ვიღაც და Le Monde-მა რომელიც გამოკითხა საფრანგეთში ჩააყარა გამოკითხვა 2014 წელს პირველ ადგილზე ამიტომ დავიდა Albert Camus L'étranger მეორე ადგილზე გავიდა ბერბერცელა ისიც ცალკე რაკეთ არის და ისიც არის Marcel Proust მე არ ვიცი ვერაფერიოში არ ვიცი რა თქმა უნდა რა ხდება. რაღაცა ხდება. აი კიდევ ერთი ენიგმა. ილია გაწავაძე კიდევ ერთი ეს არის საჯიბორდო საკითხავიო რა ასე თავდებოთ რა თქმენი. კიდე კალა კიზე ხარ ფასული სოციალური სექტორი. თქვენს იმაში გადმოვიდა მაპატიეთ. და
ალბერტ კამი 2014 წელს 50-ი ვერი მოდიან იქ მარკესები, კოალები, ისენი უელბეკი არ არის, გონი უელბეკი არის არის. ნუ კამი ვარი 2014 წელს პირველი ადგილზე. აი ხო ეს მე რომ მოდი ვიგებს მე არ ვიცი ეს განიერ ფენა არის ეხანი წერალი, ფილოსოფიები აქვს ამ შულაზე გი მერსი. მერსი ყველანაირს ისა რა. და მაგრამ ახლა თუნდაც მარკეტი თეთრი აბსტრაქტიდება გააკეთეთ ხსენის არის ეპოქე და გამხოს ჩილებს გარეთ. ესე იგი მერსი რა, ეს არის თემი ერთი სიტყვა მონოლოგი. ვიღაც წერალს გადასე ჯილდო და ამ სიტყვას გამდიდა ანოს მადლიერებას. მადლობთ იმას, ნუ ოსკარის მოგდეთ. აი ამოს. ატომო პრეზიდენტო დიდი მადლობა გვინდა. ამოს მეორე პლანში მიდის, რას ფიქრობს ამ დროს ატომ პრეზიდენტი. მერე მეორე თვა პრემიერ-მინისტრი, ატომო პრემიერ-მინისტრი მადლობა იქ ხარგავს იმას და ამ დროს მეორე პლანში მიდის, რას ფიქრობს პრემიერ-მინისტრი. ახლა მინდა და მეკვა. ამის მერე რაღაცა მიჭის მადლობის ხა, ესე? მინდა წელს მადლობა არ ამ ზანწვის რო არ არის იგი, ხა? რაღა ამ დროს მოვიდა ხა. ხელი და ფეხი და უცხარი ზალაში რჩება თქო, ამ გაგზელება თქო. რჩება. მე გეგმებში წაგიყვანა, რომ მინდა მოვიდა. მე მადლობა მინდა უცხრა. ადგილის დედას ინსტიტუტს ილია კომენტარი ა? მე არის იოანი და რა გამბელა. იენია უნი, პუშკინა უნი, რობაკიძე უნი და რაღაცა. იენია თავკავაზის ინსტიტუტის სახელი. ნუ ასია, მაგრამ არა ეს სახელი. იენია თავკავაზის სახელის ინსტიტუტს მადლობას ვთქვი, ადგილის დედას. ადგილ მადლობას ვთქვი დაუშევი ადგილის მამას. ხატო ახალებს და უსურვებს წარმატებებს. არამ განსაკუთრებით მადლობას არ არის აფილის და მასორი განსაკუთრებული მსგავსი. თქვენ იმასალიო სუჩიფოთ. არის თერაპიული მოვლენა, ნორა მე ფიფატერა კამიუს კამერული ეს ხდება. არა აა უ და ის მას და დაწო ჯო ხაჯეს არის. ას ესეთი ისი არული თალეში ჩახება გახსოვს მერ სხვა თქვა. არი ფიაჩი არის დიდი სენ და ანუ პატარა სენ. მე ფერები უხდება დიდ სენას, მაგრამ აი ეგეთი პატარა სენას უფრო მეტად შეგაშინებს. ისე გაშინებს, არა მაინც შეგაშინებს. წარსულის არაა. ეგეთი ძალიან გაშინებს. ანუ საგიროცებს შენახალი ხსენს ის და მეერე იმასაც რომ მერსო შენახავს ბაშური ცოტათი მაინც ოდესმე არ დაგცისრებიათ როკეთ აღმოვიდა ესე იგი აი ხედე დაрасმოდიეში ხო შეიძლება იმას ვიტყოდო არა ჰოინდიპოს ეფე ბაზა ეს რა მოგვიგონია რაც არც რატომ papa babua friends ეს იყო ეს ნენა მოიგონეს ანუ მოავი ახლა არ თაფერეთ ისაც რომ აეგოთ მიმიორმაც აი გითხო იდიპოს მეფე ფრეიდმა აი მილიარდმაც აი გითხა მოვიდა ფრეიდიტა მილიარდმა შეხედა სამყაროს სივრცეს და საათს. მოვიდა ერთი კაცი დახედა საათს და თქვა, დროის ფადები და ეუდრის ემცა პატრას დაწერა. გადაჩენა დაწერა და რა, იმიტომ რომ ის ფიზიკოსი იყო, იონინოზე უკრავდა. აი მაშინ მიხვდა რაღაცას. აი გაიხსნა. განიხნენ
კარონი ცისანი და გადმოვიდა აინშტაინზე. ასე რომ გადმოდის ხოლმე. რა კამიუზე გადმოვიდა. რამდენი ხანი გავიდა და ეთხანში დიდის დიდის დღესაც. აი ტრილში გაფრთხილების. ნუ რაღაც ის ძმას ვაპირებ რაღაც. მიცქი მაგრამ მე ერთი იმედი მაქვს რომ კიდე შევაწუხებ სექტემბერში და აი მაშინ ვიღალაგეთ კამიუზე საბზეც რაღაც პირველი შეხვედრა იყო. რაც ისე ასე მაგრამ თურავი არ გამოვიდა სენეკად მაშოთ საქართველოს ისონაი. ეს არის ჩემი ბრალი. ზის გამომხდა. ზის ბრალია წერია ხათუშ. არა, ზის გამო აქვს სხვა, ზის გამომხდა და აი ერთ ვიტყვი კიდე თარგმანის თაობაზე. აი რო თარგმანი პირველ გამოაქვეყნებელ რომანს გამოღვიძ მისი გმირი არის მეთქი Мерсо. Мерсо. Мерсо, Патрик Мерсо. А сахелия да ая, კიდე გადახედა წაიგეთ რა ციგნი სახელი არ არის. The Frangiro კითხულობს ამბობს Мерсо in Мерсозе და ამ Мерсозе Мерсо. სვანერათი წერება გვარი. მე ქართულში როგორ დავწერო ეს? აი რა ქნა მე. აი ხო, მოწა უკვე ამის მინიტომაც აღარ გავაკეთეთ ახლა. აი მასთან უნდა პატიოსანი ვიღან მაშინაა. ეს კი ამას ვერ გავაკეთე. აი და ეგეთები ბევრია. მე ვიცი რა ჩარმენი, იცოს მოდი ამას ასე, ამას ისე იქაქ რომ პირველ ნაწილში მერშო იხედება სარკეში. და სარკეში ხედავს მაგიდის კუთხეს, ლამფას და პურის ნამცეცებს, მაგრამ ვერ ხედავს საკუთარ თავს. ინეს რეფლექტება. რეფლექსი არებობა. ცი მერსო არ ირეკლება თავის თავს ვერ ხედავს საკეში. ცი აი კამიუჭერს ინეს რეფლექტება. ინეს რეფლექტება. ესე ის მოსაშო. რეფლექტე, რეფლექსი არის არეკლა და ცნობიერება. ცნობიერება, რეფლექსია. აი მას ათამაშებს კამიუჭი. აი მას ათამაშებს. და მერე მეორე ნაწილში, ციხეში იხედება ჯამში რკინის, ხედავს საკუთარ თავს ათალიერებს და ხვდება რომ ხუთი წელი ის უკვე და ლაპარაკობდა ამ ხუთი წლის მანძილზე ხმამაღლა. ესე იგი თავის თავს, ესე იგი უკვე იწყებს საკუთარ თავს ხედავს და საკუთარ თავს უსმენს. მაშინ ხო პირველ ნაწილში თავს ვერ აღიქვამდა. აი ახლა აღიქვა თვითონ საკუთარი თავი და მე მოხდა უფრო მაღალი გასვლერება საკუთარი თავი, მინდა რომ ჩვენ ცხებში გავაცნობიერებთ საკუთარ თავს. აი როცა დამსწრესადება გაიცინა და აი მაშინ მივხვდი რომ დამნაშავებარ მართლა, თუმცა თავს დამნაშავეთ არსნობდა. მივხვდი უცებ რომ დამნაშავებარ დედის სიტყვაში, მამის სიტყვაში, მინდა რომ ვიღაცა მომოკლა, აი ეს მერსო რო არის ამ ქვეყნად, იმიტომ ყავენ შუბები მამის. ეს პოლიტიკის იყო ბუქების განტერების ვარცი. მერსო არის სოციუმის, საიზარი იყო სოციუმი პოლიტიკის, საიზარია დღესაც. სოციუმის განტერი ვიღაც უნდა იყოს, ვიღაცას უნდა აი ეს მოკალეთ. ის მარცხენა ხელი ჭამს. როგორ მარცხენა ხელი? როგორ მარცხენა ხელი? ჩვენ მარცხენა ხელი ჭამთ. როგორ? და თუ აზრი სხვა გაქვს? ნორჩა ვაშინ შეიძლება. ა აი ასე და მერსო უკვე რეფლექსია ეწყო და მე უფრო ხდება და მე ხვდებით რომ პირველ ნაწილში მერსო რაღაცებს ამბობდა რაღაცებს ძალიან კარგად ხდება და ბოლოს ეს მიხვდი და რაღაცა მიხვდა რომ მერსო ეგ რაღაცას ხედავს მაგრამ არ გეუბნება. მაგრამ ასე ყველაფერი თუ კი არის ბატონებო ის აბსოლუტი და იმ აბსოლუტს ქია სიკვდილი მაშინ არაფერი არ არის. გალიგულა დასტინის თავის და საპარელს კამიუს მოიესიდან და მოდის მისი პირველი ვეზირი სენატორი და ეუბნება რომ სახელმწიფო ხაზინაში ფული არ არის და როგორ გალიგულა მე დრუზილას დასტირი და ეს ფულზე ნალაპარაკება და იმიჟური აურია და რას მოხდა წაიგიჩეთ გალიგულა თარმილი და ესე რომ შეიძლება ძალიან კარგი კამიუს გალიგულა ну, а мы там где-то вот это, на базе сейчас, на метро, короче. Хоть
ხომ თავარი მადლობამიც კი ხო თქვენ მე კარგი ვადებული ვარ და მოსულიყავს მიკვიდა რომ მე კამედერა ესენი ახსნა მაგრამ მე ვიცი რა სიყვარულმა კამიოსი სიყვარულმა ლიტერატურის და საბოლოო ჯამში სიყვარულმა სიტყვის მინდა რომ სიტყვა თავში სიტყვა ბოლოში და სიტყვა ეს არის აი კამიოს რემასო დედა პატარა ბავშვი აღმოს მე აღმოს დედას და ეთვა იქაც მაშინ ვერ ასწრებს ნახა რომ აღმოს აი დედა ნუ აი ამათეს რაღაცას მაგრამ დედა მაინც აი დედა დედა ნუ ამ დედაში არის ყველაფერი და ცოტა ამიო ამბობს რომ მე დედას უფრო მაღლა ვაყენე ვიდრე სამართლიანობას იცი დედა ჩემთვის არის კაცობრიობა ძინჯერები. კამი. იმედია შეხვდებით.